მოგესალმებით. დღეს გადაცემა შესვენების საათია. დღევანდელ გადაცემას კი ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი წარუძღვები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია თავისუფალი დემოკრატების წევრი ოთარ კვირიკაშვილი. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის, მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს. მაყურებელს კი ავუხსნით დღეს ჩვენი არ შევეხებთ რამე კონკრეტულ თემას, თუმცა არჩევნები ისევ და ისევ, ოკუპაცია, რომელიც ყოველდღიური ჩვენ შიდა ქალში განსაკუთრებით ეს ყოველდღიური გვაწუხებს ჩვენ მოსახლეობას, თუმცა სადემარკაციო სამუშაოები 3 დღე აქტიურად გააქტიურდა კიდევ ქარელის მუნიციპალიტეტში, ასევე ყველა იმ მოვლენას, რაც ამ საქართველოშია დღევანდელ დღეს დავიწყოთ ოკუპაციიდან. გუშინ ჩვენც ვიმყოფებოდით ქარელის მუნიციპალიტეტში, დღესაც არიან ჟურნალისტები წასულები. 148 ბოძი ასე ქვია დაამაგრეს. არ ვიცით ესენი მავთულხლართებს გააბებენ თუ რკინის ღობებს, თუმცა რა მნიშვნელობა აქვს 30 ჰექტარი დამატებით მათ მიითვისეს. რომ გითხრათ, რასთან გვაქვს საქმე, რა უნდა ვიცით რასთანაც გვაქვს საქმე, თუმცა რა უნდა გააკეთოს საქართველოს სახელმწიფომ. გუშინ იყო მათი საპრეზიდენტო მხარდაჭერი საპრეზიდენტო კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი ჩასულდა, რაც მოხდა თქვენ მოგეხსენებათ და მაყურებელმაც იცით. ხო, რაც შეეხება ამ ცოცხალ ანექსიას, რასაც რუსეთი აკეთებს და რასაც რუსეთის ფედერაცია უკეთებს საქართველოს, ეს უკვე არაერთი წელია ვხედავთ და ხშირად ისმის ხოლმე კითხვა და ხშირად ეს გადაყავთ პოლიტიკური კინკლაობის დისკურსში, რომ აი ჩვენ ხო ნაციონალები არა ვართ და ხედავ ომში ხوار ჩავებმევით რუსეთთან და ამხელა დაცს როგორ უნდა ვეჭიდავთ, ხო? მაგრამ იმ დღეს იყო შალვა ნათელაშვილი ჩაშუცული, არ ვიცი ვის მოსწონს, ვის არ მოსწონს ნათელაშვილის პოზიციები, მაგრამ მან თქვა ძალიან სწორი რამ და სწორი განცხადება გააკეთა, რომ ქართველ პარლამენტარებს მოუწოდა, რომ ჩავიდეს ყველა ერთი მჯდომარი აქცია მაინც გამართონ საოკუპაციო ხაზთან და დაანახონ მსოფლიოს, ხო, ერთი კაცის და ორი კაცის ძალისხმევა შეიძლება იმხილად შედეგს არ იღებს, მაგრამ როდესაც საქართველოს პარლამენტი ჩავა და სახელმწიფოს საკანონმდებლო მთავარი საკანონმდებლო ორგანო ჩადის საოკუპაციო ხაზთან, იქ ფაქტიურად ამას გაგიშუქებს შენ CNN-იც, BBC-ც და მიიპყრობ მსოფლიო ყურადღებას და მოექცევ მსოფლიო ყურადღების ცენტრში. ჩვენ სხვა ბერკეტები შეიძლება არ გაგვაჩნია და შეიძლება ომშიც უნდა ჩავერთოთ გააჩნია სიტუაციას, მაგრამ შეიძლება ომით არ წახვიდე და შეიძლება ძალადობრივი მეთოდებით მაგრამ არსებობს უამრავი ბერკეტი, საერთაშორისო ასპარეზზე უამრავი ბერკეტი, შიგნით უამრავი ბერკეტი იმის, რომ მსოფლიო თანამეგობრობას დაანახო რა მდგომარეობაშია დღესდღეობით ქართული ხალხი და ის ადამიანები, გლეხები, ვისი მიწებიც ფაქტიურად იკარგება, ხო, ესე თვალსაჩინო და ჩვენი ხელისუფლება არაფერს აკეთებს, გარდა იმისა, იმ უგუნური პიარისა, რაც გუშინ ახლა სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით. უნდა შეგეკითხოთ, როგორ შეაფასებდით საპრეზიდენტო კანდიდატის, ქართული ოცნების მხარდაჭერილი კანდიდატის ჩასვლა საოკუპაციო ხაზთან? ჯერეგერთი აქამდეც უნდა ჩასულიყო, მაგრამ ის ალბათ ვერ ჩადიოდა და ვეღარ ბედავდა იმ სამარცხვინო განცხადებების შემდეგ, რა სამარცხვინო განცხადებებიც მან ომთან დაკავშირებით გააკეთა. და ნახეთ, გუშინ ჩავიდა და ისე საზღვარი უწოდა, ხო, ამ საოკუპაციო ზოლს. აი ამ ფაქტიურად ქართულ მიწებს უწოდა, რომ აი მე მოვედი საზღვარზე და საზღვარიდან ვაკეთებ. წარმოდგენა არ აქვს ამ ქალს ფაქტიურად რაზე ლაპარაკობს, შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს ადამიანი ერთხელ იფიქრო, რომ არა აქვს წარმოდგენა, მეორედ იფიქრო, მაგრამ იმდენი მრჩეველები ყავთ, იმდენი პიარ ტექნოლოგიები ყავთ და მაინც შეგნებულად ეს ქალი ლაპარაკობს საზღვარზე, შეგნებულად ლაპარაკობს იმაზე, რომ საქართველოს დაიწყო ომი. ანუ იმდენად მავნებელია და იმდენად მავნებლურ პოლიტიკას ატარებს, რომ ფაქტიურად აღარც მალას ეს ადამიანი ვისია და ვის ინტერესებს წარმოადგენს ამ ქვეყანაში და ფაქტიურად ხედავთ ყველა, რომ ფაქტიურად ჩვეულებრივი გავლენის აგენტია საქართველოში რუსეთის მხრიდან.
კი ბატონო, თუმცა გუშინ მოხვა შეფასებები, რომ მას აქვს ენის პრობლემა, ამიტომ ვერ ასევე რომ ის ვისი კარნახით ჩავიდა და ენის პრობლემა არ უნდა ქონდეს დიპლომატია. არასასურველ კითხვებს მან არ უპასუხა მედიის წარმომადგენლები. დიპლომატია ჯერ ეგერთი, მას არ უნდა ქონდეს ტერმინოლოგიის ეს ამ დონეზე აღრევის პრობლემა არ უნდა ქონდეს, ის არის დიპლომატია და მით უმეტეს თუ ამ დონის პრობლემები აქვს მას, რომ ვერ გაურჩევია საოკუპაციო ზოლი და საზღვარი, მაშინ საერთოდ რა უნდა და საერთოდ რისთვის მაგის პლუსად ამას ასახელებს ქართული ოცნება, რომ ეს არის დიპლომატი და ჯერ ეგეთი არ არის ის იმ დონის უმაღლესი რანგის დიპლომატი, როგორთაც ამათ მოყავთ, ის ყოველთვის იყო მეორე რანგის დიპლომატი და მაყურებლისთვის იყო ეს გასაგები. ხო, ანუ მას არ აქვს არც საფრანგეთის როდესაც საფრანგეთის მოქალაქე იყო და საფრანგეთში იკეთებდა პოლიტიკურ კარიერას, ის არ იყო უმაღლესი რანგის დიპლომატი, რომ შევადაროთ ფრანგულ დიპლომატიურ წრეებს და ის ადამიანი არასოდეს არ იყო რაღაცა მაღალ სულზე და ეშელონებში და მაგრამ იმ დონის დიპლომატი რაც იყო, იმასაც არ უნდა ეშლებოდეს ის ტერმინოლოგია და იმას კი არა ელემენტარულად ნებისმიერი ჟურნალისტი, რა ვიცი, ტრენინგზე ყოფილი ვართ ხოლმე ადრე თუ ყველას ასწავლიან ამ ტერმინოლოგიას, აი უპირველესად და ნებისმიერი დამწყები ჟურნალისტი, დამწყები პოლიტიკოსი ყველა გადის ამას და მით უმეტეს სალომე ზურაბი არ ამგონია რომ ზურაბიშვილი ესე ჰაერზე ისროდეს ამ სიტყვებს და რაღაც ენის გამო აკეთებს. ვინ დგას ამის უკან? ხო, ამის უკან რა ვიცი თვითონვე არც მალავს რომ რა ვიცი მისთვის რაღაცა ოცნების ეს არის ლავროვი და ის ჯგუფები, ვინც დღეს რუსეთში პოლიტიკას აკეთებენ, რომელიც საქართველოს ეს ცოცავ ანექსიას და 1000 უბედურებას მართებენ ხოლმე მთელი აი ამ წლების განმავლობაში. ისინი დგანან უკან დასამალიც აღარ არის ფაქტიურად და ქართული ოცნება ფაქტიურად იმდენად აგონიაშია, რომ ესე იგი საკუთარ სტრატეგიას კი არ მიყვება, რასაც უყურებთ, ხო? მიყვება ქართული ოცნება რაღაცა ექსპრომტად რაღაცას მოიფიქრებს, რაღაცა წამოუვლის თავში. აი გუშინაც მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო დაგეგმილი მანამდე, რომ ჩასულიყო საოკუპაციო ზოლთან. ალბათ ერთი უცებ მოუვიდათ თავში. და ვფიქრობ, იქიდან მოუვიდათ თავში. მიუხედავად იმისა, ეს 10 დღე იყო გაუჩინარებული. შეიძლება ასე ითქვას. მე ვფიქრობ, რომ გუშინ მოხდა გენერლის ერთ-ერთმა გენერალმა გააკეთა განცხადება დევი ჭანკოტაძემ და იცნობს ამას. ხო, დევი ჭანკოტაძემ გააკეთა განცხადება, მას დაუდგნენ მაღალი სამხედრო პირები და მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ სწორედ ამაზე მოახდინა რეაგირება, რომ დაანახა იმის შიშით, რომ სხვა სამხედროებიც არ აყოლოდნენ ამ კამპანიას, დაანახა თითქოს ხალხს, რომ აი ჩვენ მართლა ქართული და რაღაცა ისეთი საპრეზიდენტო კანდიდატი ყავს, რომელიც საზღვარზე დგა, მაგრამ იქაც ჩავიდა და იქაც აი აგერ საზღვარი და რაღაც სისულელეები იძახა და უარესად უკან შემოუბრუნდა. ანუ ეს ადამიანები ფაქტიურად შეცდომაზე უშვებენ, აგონიაში არიან და რაც უფრო ჩქარობენ, უფრო მეტ შეცდომებს უშვებს ხოლმე ქართული ოცნება ვხედავთ ეს დღეები. მაყურებელს საერთოდ წინა პერიოდი, პირველი ტურის წინა საპრეზიდენტო არჩევნების წინა პერიოდი, მეორე ტურის გასაგებია პოზიციები მათი, ვინც არის ქართული ოცნების წარმომადგენელი და გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი, იგივე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, თუმცა მაყურებლისთვის ყოველთვის განსაკუთრებით საინტერესოა, ასევე საინტერესოა იმ პარტიის წარმომადგენლების პოზიციები, რომლებიც საპრეზიდენტო არჩევნებში არ მონაწილეობენ. თქვენი გადასახედიდან, როგორც თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი, ასევე როგორც ოთარ კვირიკაშვილი, როგორ შეაფასებდით პირველ ტურის შედეგებს, რამ გამოიწვია და მე საარჩევნო კამპანიაზე ძალიან მარტივი ვათ არის მე ამ შემთხვევაში ძალიან ნაკლებად კი არა საერთოდ არ ვიყავი ჩართული ჩემი პარტიის მხრიდან ამ საარჩევნო კამპანიაში, რადგან ვფიქრობ, რომ ამ პარტიას უნდა დაეყენებინა საკუთარი კანდიდატი, როგორი ცუდი შედეგიც არ უნდა აიღო, თუ ხარ პოლიტიკური პარტია და თუ გაგაჩნია პრეტენზია რაღაცაზე, როგორი პრობლემებიც არ უნდა გქონდეს, იქ ფინანსური იქნება, სხვა პოლიტიკური პრობლემები იქნება, პარტიამ უნდა დააყენოს თავის კანდიდატი და არა
სხვა პარტიის კანდიდატი, თუნდაც ეს იყოს დავით უსუფაშვილი, თუ შალვა ნათელაშვილი, თუ არ აქვს მნიშვნელობა, პარტიას უნდა ყოლოდა თავის კანდიდატი. რაც შეეხება იმას, რატომ ამბობთ, ეს შედეგი იყო სალომე ზურაბიშვილზე გარკვეულად ბუნებრივია იქნებოდა თუ ქართული ის შედეგი იყო ქართული ოცნებაზე იყო. ზოგადად ხანდახან ჩვენ პოლიტიკური პარტიებიც უწყობთ ხოლმე ხელს იმას, რომ ორპოლუსიანი გარემო შეიქმნას ქვეყანაში და ფაქტიურად ხან ეს პატარა პარტიები ცდილობენ, რომ როგორმე ხან ერთ ძალას მიეკედნენ, ხან მეორე ძალას დამასობაში კვდება პოლიტიკური პროცესი, რასაც ეს მრავალპარტიული დემოკრატია ქვია და რამაც შეიძლება აშენოს ჩვენი სახელმწიფო, ხო? რეალურად ეხლა მეორე ტურში უამრავი ადამიანი ვიცი, მეც მათ შორის იმ ადამიანების რიგებში ვარო, რომელმაც არ იცის, ხო, რომელი კანდიდატი აირჩიოს, ეხლა არც ერთია მისაღები შენთვის და არც მეორე, ხო, არც ვაშაძეა ისეთი როც ციდან რაღაცა ვარსკვლავებს წყვეტდეს, მით უმეტეს მის გუნდს უამრავი ცუდი რაღაცა აქვს ნაკეთები. სალომე ზურაბიშვილი ყველამ ვიცით რაც არის, ქართული ოცნება ყველამ ვიცით რაც არის, 6 წელი გადაასწრეს უკვე ნაციონალურ მოძრაობას და ხალხი არის აი ამ ცუდ პირობებში, მაგრამ ეს ისევ და ისევ გამოიწვია იმან, რომ ფაქტიურად ბიძინა ივანიშვილი ყველაფერს ეცადა, რომ ეს შუა ძალა ეს შუალედური პარტიები ყველა გაეკრიფა ფაქტიურად ჩვენ გვებრძოდა მთელი ამ წლების განმავლობაში და წარმოიშვა ორპოლუსიანი გარემო და მიშა სააკაშვილისგან ქმნიდა ბუას ეს ადამიანი და შემდეგ ამითაშინებდა ხალხს ანამუსებდა ამუნათებდა და ამის საფუძველზე ბიძინა ივანიშვილი ყოველთვის იყო ზედაპირზე და მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის რომ ნაციონალურ მოძრაობას იარსება და ნაციონალური მოძრაობა ყოფილიყო რაღაცა პოლიტიკური მოძრაობის ავანგარდში, ხო? მაგრამ ბოლოს დავინახეთ, რომ ხალხს უკვე ამოუვიდა ყელში ამ ნაციონალური მოძრაობით მუქარა ნაციონალები 9 წელი ესა, როგორც აი ეს PR ტექნოლოგიებში არის ხოლმე ინფორმაციით გადატვირთვის მეთოდი ქვია, იმიტომ რომ ერთი და იგივეს რომ იმეორებ, როგორც კარგიც გინდა იმეორო, ხალხს ამოსდის უკვე ყელში და თან ამას დაემატა ბოლოში ხო ქართული ოცნების საშინელი ამბები, თუნდაც სიანიდის საქმე, თუნდაც მაჩალიკაშვილის საქმე, სარალიძის საქმე დაემატა და ბოლოს ეს პიკი იყო სახლების ეს სასახლეები და ვილები ქართული ოცნების დეპუტატების ხრიდან, რომლებსაც 3000 ლარიანი ხელფასი აქვს, 2500 3000 ლარის ხელფასი და აი აშენებენ 4 სართულიან სახლებს თან მაშინ როცა მართლაც ცალცალი კალოშით არიან ეს ადამიანები მოსულები 2012 წელს და ეს ჩამოძაძული მაიკები ეცოთ და მაისურები ეცოთ ერთი უცებ აშენებენ ამ ხელა სასახლებს ეს ხო სასაცილო თან ერთმანეთს ეჯიბრებიან იყო კომუნისტების დროს ესეთი რაღაც სასაცილო სიტუაციები ხო იყო ხოლმე აი მაგალითად სოფლებში ერთი აშენებდა 2 სართულიან სახლს და მეორე მის მეზობელი 3 სართულიანს და შეჯიბრი რო იყო ხოლმე. ეხლაც ესე არიან ეს მთავრობის წარმომადგენლები და ეს იყო პიკი. და ბოლოს საით მივდივარ ხალხმა დაინახა რომ ეხლა ხო შეიძლება ნათელაშვილის რომ მივცე ხმა დაიკარგოს ჩვენი ხმები და ვერ მოიგოს და ვინ დაამარცხებს აი ამ გაზულუქებულ ჩინოვნიკებს, ვინ ჩამოართმევს იმ ქონებას. ხალხის ცნობიერებაში ალბათ ისევ ჩადებული იყო ის, რომ აი მიშა როდესაც მოვიდა 2003 წელს შევარდნაძის მთავრობის წევრებს კორუმპირებულ ჩინოვნიკებს ჩამოართვა ზოგს რაღაცა ზოგი დაიჭირა და ეხლაც უკვე ხალხში ეს განწყობა წამოვიდა, რომ ოღონდ ესენი ვინმე მოგვაშოროს. და ერთადერთი ასოციაცია ვისთანაც უჩნდებოდათ ეს იყო მიშა და მე ვფიქრობ იქიდანაც გამომდინარე მოხდა ეს ძალიან დიდი პროცენტი რაც აიღო ვაშაძემ, თორე ვაშაძე ჩვეულებრივ სიტუაციაში მე არ მგონია რომ 10-15%-ს ასცდენოდა საქართველოში. ბოდიშ მოგიხდეთ სარეკლამო ჭრაზე გავალთ და ისევ დავბრუნდებით ეთერში. Სახრეტელა 49 ლარი და 90 თეთრიდან გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. საზაფხულო ფასები ზოდის ქსელში. შიდა კარი 125 ლარიდან, ბითონის კარი 175 ლარიდან, მარმარილო 49 ლარიდან, გრანიტი 55 ლარიდან, ტრავერტინი 39 ლარიდან.
კერამიკული ფილები 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. ლამინატი 12 ლარიდან და 90 თეთრიდან. გაარემონტეთ სიყვარულით. გორი, ცხინვალის გზატკეცილი, მესამე კილომეტრი. ტელეფონი 577 27 0606. შეკიდული ჭერი 6 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. ზედაზენის ლუდის და ლიმონათის ერთობლივი გრანდიოზული გათამაშება. შეიძინეთ ზედაზენის ლიმონათის და ლუდის 1, 2 ან 2.5-იანი ფორმატის შეფუთვები და აღმოაჩინეთ თავსახურში სუპერ პრიზი. 10 2018 წლის Toyota Corolla. ზედაზენი. აბარა. უკვე 20 წელია აჯარა.com საქართველოში ონლაინ გართობის ეპიცენტრია. ყველაფერი დაიწყო 1998 წელს. მაშინ, როცა საფრანგეთი მსოფლიო ჩემპიონობაზე იმობდა. ეს იყო გამოწვევებით სავსე 20 წელი. მადლობა, რომ ერთად შევქმნით ონლაინ გართობის ისტორია. აჯარა.com გართობის 20 წლიანი გამოცდილება. აიღე ყველაზე მარტივი ავტოსესხი ყველაზე სწრაფად და ყველაზე ხელსაყრელი პირობებით. დაინტერესდი? იკითხე ლიბერტის ფილიალებში. ან დაგვირეკე 255 55 00. ლიბერტი. ბანკი ყველგან და ყველასთვის. გაბრუნდით ეთერში, გავნაგრძობთ სტუმართან საუბარს. ოთარ, მინდა გკითხო, საარჩევნო კამპანიას ვეხებოდით ახლა. როგორ მიდის მეორე ტური? რითი განსხვავდება პირველი ტურისგან? ფაქტია განსხვავდება, იმიტომ რომ არის ორი კანდიდატი მხოლოდ არჩენილი, მაგრამ კიდევ რითი განსხვავდება? ხო, რითი განსხვავდება და ფაქტიურად კამპანია თვითონ. კამპანიას, რასაც მეუყურებ, ეს არაფრით აღარ გავს კამპანიას, გინდა ერთი მხრიდან, გინდა მეორე მხრიდან. მაგრამ აი, რასაც უკვე ეხლა ოცნების გუნდი აკეთებს, ეს არის თან ძველმოდური. თან რაღაცა აი ისეთი რომ არ მინდა რაღაცა ამ შემთხვევაში ცუდი შედარებები მოვიტანო, მაგრამ მთელი ადმინისტრაციული რესურსი ჩართულია მედია საშუალებებიც მათ შორის და იმდენად დაკარგეს უკვე სახე, აი თუნდაც იმედი ავიღოთ, ხო, ტელეკომპანია იმედი, იმდენად დაკარგეს სახე, ხო, მესმის რომ იმათ თავისი ანგარიშები აქვს სააკაშვილთან იმასთან, მაგრამ ჩემთვის როგორც მაგალითად ნეიტრალური ადამიანის გადმოსახედიდან ძალიან საშინელი სანახავები არიან რა და ზისხს იწვევენ და აქეთ პიარს უკეთებენ ჩემი აზრით ნაციონალურ მოძრაობას ეს ადამიანები და ვინც მე ვფიქრობ არ ფიქრობდა რომ ნაციონალური მოძრაობისთვის დაეჭირა მხარი მე ვფიქრობ რომ ის ადამიანებიც ადგებიან და წავლენ და ჯიბრით მისცემენ ნაციონალურ მოძრაობას უკვე იმდენად სულ რაღაცებს აკეთებენ იმდენად სასაცილო რაღაცებს აკეთებენ აი ახლა თინას კითხულობდი მოუკვდი სიცილით შექმნეს გაბრაზებული ქობულეთელი გაბრაზებული ხაშურელის ორგანიზაცია გაბრაზებული ისა პალტოენის სოციალურ ქსელში ესეთი ხო გაბრაზებული რაღაცა დუბლიონკერანების ორგანიზაცია გაბრაზებული რაღაცის ორგანიზაცია აი მოკვდება ადამიანის სიცილით რა გაბრაზებული შვილო იმაზე აბრაზდები და თურმე მოტივი რა მოყავთ ხო იცით მოკლედ ესეთი მოტივი მოყავთ რომ თურმე იმიტომ არიან გაბრაზებულები რომ ქართულ ოცნებაზე რომ ქართულმა ოცნებამ დაუშვა და უკან შემოტრევალი და ნაციონალური მოძრაობა იმაზე კი არ უნდა გაბრაზეთ აი პირდაპირ მოგმართავთ შვილები რო ყავთ მშივრები იმაზე აბრაზდებით ქვეყანაში რომ 200,000 ბავშვი შიმშილობს რომ 100,000 კაცი შიმშილობს ქვეყანაში ნახევარი საქართველოს დაცლილია გაუბედურებულია ნეპოტიზმია კორუფცია ბიუჯეტს ასხედან წურბელებივი დათარეშობენ კრიმინალმა იმათა 1000 უბედურება ხდება ქვეყანაში და
1000 საშინელებად სარიელ მაცივრებს უყურებთ, იმაზე არ ბრაზდებით და ეხლა ეს ქნეს აქვე შეიკრიფნენ და რაღაცა ბიძინას მოწოდებულზე თურმე ეხლა გაბრაზდნენ, როცა ბიძინა გამოვიდა და თურმე ნაციონალური მოძრაობამ რატო მოვდის ხელისუფლებაში უკან. იმიტომ მოდის რომ აი ესე თქვენისთან ხალხი ყავდა ხელისუფლებას ანუ თქვენნაირი ხალხი აპრესინგებდა ხელისუფლებას სწორედ ანუ საერთოდ ბრჭყალებში მინდა ვთქვა საერთოდ ხელისუფლებას წნეხი არ ქონდა ამ ხალხისგან იცოდა რომ ეს ადამიანები არასდროს არ მოსთხოვდნენ პასუხს და თავზე გავიდა ქართული ოცნება იკადრა უკადრებელი მართლა მთელი 6 წლის მანძილზე ტყუილები 1000 სისულელი 1000 უბედურება და მივიღეთ ის რაც მივიღეთ ხო ხალხს ამოვიდა ყელში და იმიტომ მივიღეთ ნაციონალური მოძრაობა ნაციონალური მოძრაობაზე და იმაზე კი არ უნდა ბრაზდებოდეთ და რაღაც ჯგუფებს კი არ უნდა ქმნიდეთ რომ გაბრაზებული ის გაბრაზებული იმაზე უნდა იყოთ რომ ქვეყანაში დოვლათი არ არის ქვეყანაში ეკონომიკა არ არის და ქვეყანაში არანაირი დემოკრატიის ხარისხი და საერთოდ არაფერი არ ხდება 21 საუკუნეში ვართ და ისევ იმას გვაყვედრიან რომ მის დროს თურმე ტელევიზიები იყო დაკეტილი და ეხლა გაიხსნა. სად დაიჭერდნენ ეხლა მიშაც რო ყოფილიყო, ეხლაც გაიხსნებოდა, იმიტომ რომ მიშა კი არა სტალინი და ჰიტლერი ყოფილიყო, იმიტომ რომ თანამედროვე ეპოქა სოციალური ქსელებია და ვეღარ დაიჭერდნენ ამ სიტუაციას ეს ბუნებრივი პროცესია, ხო და ეხლა რაღაცა აი გადავედით რაღაც აბსურდის თეატრში. ვიზე ხარ გაბრაზებული რა ხარ საკუთარ თავზე გაბრაზდით რა ცარიელი მაცივრები გაქვთ იმის გამო რომ თქვენნაირები უჭერენ ხარს ხელისუფლებას და გააუბედურეთ მთელი საქართველოს და თქვენნაირების გამოა გაუბედურებული საქართველოს. თორე ბიძინა ივანიშვილი თავის თავს მიხედავს და ბიძინა ივანიშვილი შვენივრად იქნება კაცო 7 მილიარდი აქვს იმ კაცს და ეხლა წააგებს არჩევნებს წავა სხვა ქვეყნის მოქალაქეობას მიიღებს და შვენივრად იქნება, მაგრამ ესენი აქ რჩებიან და ეხლა ბრაზდებიან ხვალე მიშაევო მოვიდეს და ეს მოვიდეს რა ქვია უსუფაშვილი მოვიდეს ახლა იმასთან დაიწყებენ აი ესეთ პოლიტიკას ესეთი რაღაცა აი ეგრეთ წოდებულ ძველგვარდიელებზე მინდა გკითხოთ. წინას ესეც საარჩევნო კამპანიის ნაწილია ხო მეორე ტურის წინ მოიხო გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი ეკრანებზე ასე ვთქვათ, მოიხმო ძველგვარდიელები, ვინ არიან ესენი და თავად მოიაზრებთ თუ არა თავს თქვენ ხომ მიდექით 2012 წელს და მანამდეც ქართული ოცნების გვერდით. პირველ რიგში მინდა დავიწყო იქიდან რომ მე სანამ ქართული ოცნება იქნებოდა ყველა თიქოს წამოძახებასავით აქ ხოლმე, მაგრამ მე მინდა ამ ხალხისთვის განმარტო, შეიძლება ზოგმა არც იცის. მე ვიყავი ანუ როდესაც პოლიტიკურ პროცესებში ჩავერთე, ეს იყო 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ, დეკემბრიდან და ფაქტიურად მას შემდეგ ყველანაირი რთული პერიოდი გავიარეთ, ჩვენ მუშაობდით, ვიბრძოდით, წვალობდით, არჩევნებში ვიღებდით მონაწილეობას. გვიყალბებდნენ, გვდევნიდნენ, ხან გვიჭერდნენ, ხან გვიშვებდნენ, ანუ ყველანაირი ის ქარტეხილები გამოვიარეთ ჩვენ თავზე და ვიყავით ერთეულები, არავინ არ თქვას რომ იქ ანუ ბირთვი რაც ვიყავით ხოლმე ყოველთვის ვიყავით 10-12 კაცი და ეს იყო ყველა რაიონში ხო მეტი არ იყო და რეალურად ის ხალხი ვინც 2012-ში მოვიდა, ზოგი მოვიდა სეირისაყურებლად, მერე ზოგი მოვიდა ისეთი ხალხი, ვისაც მართლა იმედი მიეცა და მანამდე ეშინოდა ჩვენ გვერდით გომეს და ზოგი მოვიდა თუნდაც იმ იმედით, რომ ბიძინასგან რაღაცას გამორჩებოდა და მოკლედ ბიძინამ რა თქმა უნდა დიდი როლი შეასრულა იმაში, რომ მანამდე ბიძინას არავინ არ იცნობდა რეალურად საზოგადოება და იყო რაღაცა მითი ბიძინაზე და მოახდინა ამ ხალხის კონსოლიდაცია, ხო? და როდესაც იძახიან, რომ ძველი გვარდიელები, არანაირი ძველი გვარდიელები ჩვენ მე ჩემ თავს იმ ხალხში არ მოვიაზრებ, ვინც 2012-ში მოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვიბრძოდით, ის ხალხი ჩვენ გვიპირისპირდებოდა. ვისაც ახლა ბიძინა იძახით ძველ გვარდიელებს, ისინი იყვნენ ნაციონალები, თუ გაინტერესებთ 90%. მე ყველა მყავს გამოვლილი აი ესე ჩემი თვალით 2008 წლის არჩევნებზე, 2010 წლის არჩევნებზე და აი ამ ხალხს უყურ 2008 წლის იმ ორ არჩევნებში ამ ხალხს უყურებდი ხოლმე კაცო როგორ აყალბებდნენ და როგორ დარბოდნენ მანქანებით და მერე ბიძინას დროს მოვიდნენ და რა ვიცი ცხოვრების რატომ დაჭირდა ახლა მეორე ტურისთვის და რა შედეგს ელოდება აი მინდა გავაგრძელო ამ ხალხზეც კი ბატონო რა თქმა უნდა ხო მინდა ვიტყვი ამ ხალხზეც რომ გამოაცხადა ძველი გვარდიელები ისეთი ხალხი მივიდა ისევ ბიძინასთან და ისეთი ხალხი გამოჩნდა რომ ვინც ფაქტიურად ეს 2012 წლიდან ქართული ოცნება მთლიანად ჩამოშალეს, ჩამოანგრიეს და ვის გამოც გაუდგა ხალხი ქართული ოცნებას, ხო? ის ადამიანები მაგალითად სხვადასხვა
პარტიებიდან, თუნდაც რესპუბლიკელებიდან, თუნდაც თავისუფალი დემოკრატებიდან და თუნდაც თვითონ ოცნებიდან, ვის გამოც გაუდგა, ვინც ბიუჯეტში აფათურებდა ხელს, ვინც ნეპოტიზმის ბუდეები გააჩინა, ვინც რა ვიცი 1000 უსამართლობა აკეთა ხო თავის რაიონში, თავის ქალაქში და ჩამოაშალეს ოცნება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ბიძინას ალბათ აი ესაც აგონიაში მყოფის ის იყო, რომ ეს ადამიანები მაინც მიიყვანოს, მაგრამ ამ ადამიანებსაც კარგად აქვთ ნაჭამი თავის დროზე ბიუჯეტი. ეხლა ისევ იმედი გააუჩნდათ ბიძინას ეს მოწოდება, მე ვფიქრობ, რომ ის იყო, რომ მოდით და ისევ თქვენ შეგახვედრებთ რაღაცა ნამცხვრის დიდ ნაჭერს. და რა თქმა უნდა არიან გულწრფელად ადამიანები, ჩვეულებრივი რიგითი წევრები, ვინც მართლა გულით მივიდა, ვისაც მართლა ისევ იმედი გაუჩნდება და მოტყუდება, დარწმუნებული ვარ ისევ ბიძინას მიერ, მაგრამ არიან ადამიანები ცოტა საშუალო რგოლიდან, ან თუნდაც ყოფილი მაჟორიტარები 2012 ადამიან უამრავი ცვლილებას ელოდება. კი, არიან თუნდაც ყოფილი მაჟორიტარები და გამგებლები, ვინც მხოლოდ იმის გამო მივა, რომ ბიძინასგან რაღაცას გამორჩეს. ის ადამიანები 99% მივან მხოლოდ გამორჩენის მიზნით. მაგრამ არიან წესიერი ნორმალური პატიოსანი ხალხი, ვინც მართლა გულგატეხილია და ვინცაც მართლა არ შეუსრულდა არც ის ოცნება აუხდა, არც ეს ოცნება აუხდა და იმ ანეკდოტის თუ რაღაც ვიდეოსი არ იყო, საკით გავიქცე, არ მიმიღებენ, იქით გავიქცე, არ მიმიღებენ, აი ესეთ სიტუაციაში არიან ეს ხალხი. რეგიონების დონეზე როგორ არის ეს თქვენი გადასახედიდან? ხო, რეგიონების დონეზე რაც შეეხება რეგიონებშიც მე ვფიქრობ, რომ გადაწყდა. მე ვაკვირდებოდი ამ არჩევნებს, ხო, გადაწყდა, ანუ ხალხში ის განწყობა, რომ უბნები სადაც და ქალაქები სადაც ნაციონალური მოძრაობა წლების განმავლობაში ვერ იღებდა შედეგს, იმ უბნებში და იმ ქალაქებში დადო ნაციონალური მოძრაობამ და ეს მე ვფიქრობ სიგნალი იყო ქართული ოცნებისთვისაც და აი ახლა ის აგონიაში და ერთი განგაში ზარებში რო არიან და ერთ ამბავში რო არიან და ჩართეს მთელი საბიუჯეტო რესურსი, მთელი ეს მასწავლებლები, მოსწავლეები, რა ვიცი ყველა და ეს გამგებლები, სპეციალისტები, ეს მე ვფიქრობ უფრო კიდე ცუდად იმოქმედებს ხალხზე. ნომრებს იწერენ. ადმინისტრაციული რესურსი არაერთი მაგალითი. ცუდად იმოქმედებს, იმიტომ რომ დილას მეგობარი მელაპარაკებოდა, რომ აი იცი რა ესენი მაგრად მუშაობენ და შეიძლება ამან ცუდი შედეგი გამოიყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, ცუდ შედეგში რას გულისხმობთ? ანუ ცუდი შედეგი ის, რომ თვითონ სალომე ზურაბიშვილმა შეიძლება მოიგოსო, იმდენად მაგრად მუშაობენო, მაგრამ ეს არ არის მაგარი მუშაობა, აი ავიღოთ ჩემ თავზე, მოვიდეს ესე ერთმა შემაწუხოს, მირეკოს, მეორემ დამირეკოს, მესამემ დამირეკოს, მართლა ამოგივა ადამიანს ხელში და წახვალ და შემოხაზავ, სხვა სულ არ აპირებდე ვაშაძის შემოხაზოს და მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას ეხლა აქვს ძალიან ცუდი პერიოდი. თან ხალხმა დაინახა პირველ ტურში, რომ თურმე ამ პარტიის დამარცხება შესაძლებელი ყოფილა და თურმე ეს ბიძინაც არ ყოფილა რა, არავინ საერთოდ ეს 5 მილიარდი ესე ჩამოგაქრა. ანუ დადო თუ არა მაქსიმუმი პირველ ტურში, რომ ასე ვთქვათ, ქართულმა ოცნებამ თავისი ადმინისტრაციული რესურსი, თავისი დანახარჯებით ასე როგორც მოსაზრებები არსებობს ასეთ საზოგადოებაში. თქვენ ნახეთ ბიძინას ინტერვიუ, აი ეს ბოლო გამოსვლა რო ქონდა, ინტერვიუ კი არა ჩართვა რო ქონდა და მიმართვა, აი აქ ივანიშვილი იყო ფაქტიურად სასოწარკვეთილი და ეს რატო იყო სასოწარკვეთილი, კარგად ვიცით, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ გააყალბა ეს არჩევნები, უბნებთან ხალხი დააშინა, მოისყიდა, ფულები არიგა, ხაშლამა მოხარშა, ღვინო დაასხა, ქელეხის კამები ჩამოდგა და ფაქტიურად დაამსგავსა ერთ დიდ ქელეხს მთელი არჩევნები და ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეს არჩევნები მოეგო, აგერ როგორც ხმა გამოვიდა 18 მილიონამდე მარტო ბიძინას მიუცია ეს როგორც ეს საუბრობენ შავი ფული რო ხალხი მოესწოდათ გარდა იმ შემოწირულობისა რაც სალემეს ჰქონდა ეს ადმინისტრაციული რესურსი და ბიძინამ დაინახა რომ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებითაც კი ქართულ ოცნებას ამ ეტაპზე აქვს 38%. ეს 38% რეალურად რომ ავიღოთ აი ამ დაცლილ საქართველოში აი მის ფონზე რო ზოგი არ მივიდა არჩევნებზე რეალურად ქართული ოცნების დღევანდელი მხარდამჭერები რეალურად მართლა გულწრფელი მხარდამჭერები იქნებიან 10-12%, ხო? ეს საბიუჯეტო რესურსი რომ მოაშორა და 10-12%-ით მიტინგზე ვერავინ ვერ დაიცავს. აი რაღაცა რომ მოხდეს და ბიძინას დაცვა გახდეს საჭირო, აი ბიძინას გუნდის ბიძინამ დაინახა რომ რეალურად გულანთებული ისა რასაც ნამდვილებს ეძახდნენ ხოლმე ქართული ოცნების წევრები აღარავინ აღარ შემორჩა რა, შემოეძარცვა და შემოეცალა ეს ნაყიდი ხალხი და ეს
ეს რა ქვია საბიუჯეტო რესურსი დღეს რო 300 ლარზე ბიძინას უჭერს ხარ, ხვალე დაუჭერს 300 ლარზე მიშას მხარს და ზეგ დაუჭერს, რა ვიცი, პეტრეს და პავლეს. და რეალურად ბიძინამ დაინახა, რომ მისი რესურსი აღარავინ აღარ არის და იმიტომ იყო შოკში. და რეალურად დააბრალოს ახლა თავის თავს, იმიტომ რომ მართლა იმ ხალხს რო იბრძოდნენ, ერთხელ ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა უთხრა ერთ-ერთ შეხვედრაზე ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს, რომ ჩვენ კი ნუ გვებრძვითო, შიგნით ვინც ვართო და ამ 2012-იანებს ან უფრო წინა წლის ოპოზიციონერებს ჩვენ კი ნუ გვებრძვით და ჩვენი სიტყვისა კი ნუ გწყინთ. იმიტომ რომ ეს ხალხი იყოს სწორედ ვინც მოიგო 2012 წლის არჩევნები, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ესეთი რაღაც უთხრა მაშინ რომ მოჯანყისულის ადამიანები. ეს ადამიანები მაშინ რომ მიშას ებრძოდნენ და მიშა გასწიეს გვერდზე იმ ყველაფრის გათვალისწინებით, დღეს თქვენ გაგწევენ თუ თქვენც ესე დაუპირისპირდებთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ არიან მონები და არ დაგიხრიან თავს არაფერზე. თუ არ მოიქცევენ ნორმალურად, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ეს არ შეისმინა, იმდენად მაღლა იყვნენ აფრენილები, ხან მურუსიძე მოიყვანეს, ხან გირგულიანის ყოლელი მოსამართლეები მოიყვანეს მართლა, ხან რაღაც საყდრისი აფეთქეს, მაჩალიკაშვილი საკუთარ საწოლში ჩაცხრილეს და ისე რომ დღესაც არ გაუკეთებიათ განცხადება. 2016-ში ავერბოლკეს ეს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და ფაქტიურად მთელი წელი სტრესში ამყოფეს დანარჩენი ოპოზიცია, სუსით, კუდით, პოლიციით ყველანაირი სიბინძურე გააკეთეს 2016 წლიდან განსაკუთრებით მოყოლებული და დააგროვეს ხალხში ის განწყობა, ის ენერგია, რომ აი ესე უკან შემოუტრიალდა და ხალხი უკვე იმასაც აღარ უყურებდა, რომ აი ვთქვათ ნაციონალი მოიგებს თუ ის მოიგებს, რა ქვია, კომუნისტი მოიგებს, აღარ უყურებდა, უხონთ ესენი მოიშორეს. რაც ცუდია, რა თქმა უნდა, დემოკრატიული განვითარებისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის, რომ ხალხი ისე კი აღარ სჯის, პროგრამით კი არ ირჩევს ხალხს და იმით არ ირჩევს და თუნდაც ახლა უსუფაშვილს მე საერთოდ არ უჭერდი მხარს, მაგრამ უსუფაშვილი რო 2% იღებს, მე ვფიქრობ ტრაგედია იმ ქვეყნისთვის, ვთქვათ, შალვანათელაშვილიც რო 3% იღებს, იმიტომ რომ ნიშა აქვს შალვანათელაშვილის ის მემარცხენე ნიშა, რომელიც უფრო მეც უნდა იღებდეს, ხო? და ვთქვათ, იქ იყვნენ ნორმალური ადამიანები, იქ იყო კახაკუკავა, რომელსაც ანუ არა ამ ადამიანებს არანაირი სიბინძური არ აქვს ქვეყნის მიმართ ჩადენილი, რომ ვინმე რამეში დაადანაშაულოს და აქვს თავისი პროგრამა, თავისი ხედვა, თავისი მიმართულება, მაგრამ რეალურად ეს ამ ადამიანებმა ვერ აიღეს ვერაფერი, იმიტომ რომ ხალხი უკვე აგონიაში ან პოლარიზებულია, ან მეორე და ეს ძალიან ცუდია, მაგრამ რავი, ოცნების კისერზეა თავიდან ბოლომდე ეს პოლარიზაცია. და ერთ-ერთ შეხვედრაზე ესეთი რამეც გითქვეს, რომ ჩვენ ქართული ოცნების წევრები ერთ-ერთ წარმომადგენელთან მქონდა საუბარი და ესეთ რამეს იძახდა, რომ ჩვენ ვერ წარმოვიდგენდით თუ მიშა გააქტიურდებოდა, როდესაც სალომე დავაყენეთ და იმიტომ ჩავერთეთ მე ქართული ოცნება. ანუ იმიტომ გავაქტიურდით მე ჩვენ რომ ანუ ვერ წარმოვიდგენდით რომ მიშა გააქტიურდება. აბა რა ეგონათ მიშა ის კი არ არის კაცო ვიღაცა ქართული ოცნების ვიღაცა რიგითი მართლა სალახანა წარმომადგენელი პოლიტიკოსია და გააქტიურდება, რა თქმა უნდა, როცა მისცემ შანსს, მიშაც გააქტიურდება და ნებისმიერი გააქტიურდება შენი კონკურენტი. აი ეს მივიღეთ ბოლოს. მივიღეთ ის რომ გაბრაზებული, რა ვიცი, ეს რა ქვია, ქობულეთელები, გაბრაზებული ხაშურელები და აი ამით უნდათ რომ ფაქტიურად იმაში 90-იან წლებში აი კერასინკები და ისენი რო იდგა და აი იმას რო ეძახდნენ შრიალა კურტკებით რო იდგნენ ხოლმე და რაღაც აი უბედურება შევარდნაძროს უშუქობა აი იმის ასოციაციას უჩენენ ხალხს და ვინ მივა და ვინ დაუჭერს ხალხს იმ ფონზე როდესაც ურთიერთ ბრალდებებს ვისმენთ და მართლაც პოლარიზებულია საზოგადოება ასე ვთქვათ ლარის კურსი არის ისტორიულ ნიშნულზე დაცემული აი რას თქვენ რას დაუკავშირეთ უკავშირდება თუ არა ეს საარჩევნო პროცესებს რეგიონში მიმდინარე პროცესებს, რეგიონს გულისხმობ ამ შემთხვევაში კავკასიას, აღმოსავლეთს და ასე შემდეგ. აი თქვენ რას უკავშირებთ? ამას ვამბობ, რომ უამრავი მაგალითები მოყავთ. რა თქმა უნდა, ლარი კურსის ცვალებადობას ყოველთვის განაპირობებს რეგიონში მიმდინარე პროცესები, მოლოდინები, გუნდი თვითონ რა გუნდი ყავს ხელისუფლებას და როგორც პოლიტიკას ეწევა ადგილობრივი ეროვნული ბანკი და აი ეს ყველაფერი კომპლექსურად ხო ქმნის ერთობლიობაში
კურსის მდგომარეობას, მაგრამ ქართულმა ოცნებამ პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ რეგიონში რა თქმა უნდა ჩამოკიდებულები არიან ხელშეკრულებები აქვს გაფორმებული კატასტროფული თუნდაც თურქეთთან იმპორტის და ექსპორტის თვალსაზრისით მიბმულები არიან აი ეს ქვეყნებს დიდ ძალად არიან მიბმულები რუსეთს, თურქეთს, უკრაინას და აი ამ ქვეყნებში პატარა რყევებიც კი განაპირობებს ხოლმე ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკურ ქცევის შემდეგში. მაგრამ რეალურად ახლა ის კვირიკაშვილის გუნდს ხო ქონდა ისტორიული ნიშნული ქართული ოცნების პერიოდში 7.5% და როგორც კი მათ 7.5% მიაღწიეს, აი პარადოქსი და გაათავისუფლეს. თორემ მე საერთოდ არ ვარ იმ ქუმსიშვილების და კვირიკაშვილის ხალხანჭერი, მე ვიძახი ქართული ოცნების შიგნით რაც ხდებოდა. გაათავისუფლეს, მოიყვანეს ეკონომიკის მინისტრი, რომელიც მიშას სალობიაში დაყავდა თურმე მცხეთის სალობიაში და რომელიც წავიდა და რუსეთში იყო 2 თვე შვებულებაში და იქიდან რაღაცა ეპისტოლეებით გველაპარაკებოდა რუსეთიდან რომ აი ეხლა ჩამოვალ იმდენად არასერიოზული დამოკიდებულება აქვთ. მე ამ ყველაფერს ის განაპირობებს რომ ხალხში მოლოდინები საერთოდ ფაქტიურად ხალხს აქვს ცუდის მოლოდინი და ხალხს იმედი არ აქვს ჩვენი სახელმწიფოს და არანაირი იმედს და პერსპექტივას არ ხედავენ. როდესაც იგებენ რომ ბიზნესი ტერორშია, ომეგას საქმეები შეიძლება ეხლა გაჩერდა ეს ოქუაშვილი და ომეგას საქმეები, მაგრამ ყველა ვნახეთ რომ ესე იგი ბიძინას კარზე ირჩეოდა საქმეები, სასამართლოს დონეზე არ ადგა და ყველაფერი ხდება ესეთი რაღაცა 90-იანი წლების რუსული ბანდიტური რაღაცა გარჩევების ამბავში და რაღაცაში და როცა სახელმწიფოს არ გავს ერთი შტო მეორე შტოს არაბალანსებს და ქაოსია ქვეყანაში ეს ქმნის რა თქმა უნდა იმ კატასტროფულ მოლოდინებს რაც მე აისახება რა თქმა უნდა აბრალებენ ხოლმე რომ ეს საარჩევნო კამპანია შეიძლება მუხტი აიწია ტემპერატურა აიწია მაგრამ თუ საფუძველი არ აქვს იმ ყველაფერს ვერც ეს მუხტი და ვერც ეს ტემპერატურა ვერ ჩამოშლიდა ეს ყველაფერს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერიც ქართული ოცნების კისერზეა თავიდან ბოლომდე გიორგი ქადაგიძეს რომ აბრალებდნენ 2 თუ 3 წლის წინ და როგორც იქნა მოიშორეს და იმ პარლამენტმა დაძალა და გასწია გვერდზე ეს ადამიანი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აი დავინახეთ მოვიდნენ ესენი და ამათ ხელში უფრო უარესობა ხდება მით უმეტეს გიორგი ქადაგიძისნაირი კადრი მე ვფიქრობ საქართველოში სანთლით საძებნელია და ისეთი ადამიანი მე ვფიქრობ გიორგი ქადაგიძე ნორმალური არ არის მზად იმ რყევებისთვის რომელიც რეგიონში არის ქართული ოცნება უნდა ეხვეწებოდეს რომ რაღაცა ძალიან დიდ თანამდებობაზე ყავდეს აი ესეთი კადრები მაგრამ ყველა ესეთი ადამიანი მათ გაწიეს გვერდზე კი არა ყველა ესეთ ადამიანს მტრად გადაიკიდნენ და აი მივიღეთ ის რაც მივიღეთ ხო უღრმესი მადლობა გადაცემაში კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის დაველოდოთ ახლოა მეორე ტურით თუმცა ზუსტი თარიღი არ ვიცით ჯერ ესე და ნახოთ რა იქნება დიდი მადლობა აღრევასაც ყურადღებას